Ექიმები დიდი ხანია გვაფრთხილებენ, რომ ინფექციური დაავადება ერთ შორეულ ადგილზე, თუნდაც აფრიკის კონტინენტზე, ნიშნავს მის გავრცელებას მთელ დედამიწაზე. ასეთი იყო შიცი, შემდეგ მწვავე რესპირატორული სინდრომი, ხორის გრიპი, ახლა კი კორონავირუსი. ასეთ დროს უმთავრეს გამავრცელებლად აეროპორტები ითვლება. დაავადების გლობალურად გავრცელების საქმეში მთავარი არხი საჰაერო ტრანსპორტია. ერთი წამით დავფიქრდეთ, მართლაც რამდენ რამეს ვეხებით ხელით ჯერ აეროპორტში, სხვა ათობით ათას ადამიანთან ერთად და მერე თვითმფრინავში. მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური ინსტიტუტის კვლევის მიხედვით, აეროპორტში ძალიან ცოტას თუ აქვს სუფთა ხელები, რაც ეპიდემიის გავრცელების ერთ-ერთი მთავარი ხელშემწყობი ფაქტორია. First of all, we try to calculate. ჯერ შევესადეთ მსოფლიოში ხელის დაბანის ხარისხი შეგვესწავლა. წინაკვლევების მიხედვით საპირფარეშოდან გამოსულთა მხოლოდ 70% იბანს ხელს. აქედან მარტო 6-7% იბანს ხელს სწორად. სწორად აბარანიშნავს ჯერ წყლის გადავლებას, შემდეგ სულ ცოტა 15 წამით გასაპონას და ბოლოს ჩამობანას. აღმოჩნდა, რომ სუფთა ხელები აეროპორტში ყოველი 5-დან მხოლოდ ერთ ადამიანს აქვს. ყოფილა ეგრეთ წოდებული სუპერ გავრცელების აეროპორტები. Super გამავრცელებლებს ისეთ აეროპორტებს ვეძახით, რომლებშიც ჯერ ერთი დიდი მოცულობის მიმოსვლაა და მეორე, საიდანაც ბევრი საერთაშორისო ფრენა ხორციელდება. კვლევარი მსოფლიოს 10 უდიდეს აეროპორტს ასახელებს, მათ შორის კენედის აეროპორტს ნიუ-იორკში, ჰიტროუს ლონდონში, ლოს-ანჯელესის, ჰონგ-კონგის და პეკინის აეროპორტებს. აქ დახურულ სივრცეში ადამიანების უზარმაზარი მობილური ჯგუფებია, რომელთა უმრავლესობას ხელი ჭუჭყიანი აქვს. სტატისტიკური ალბათობით, როცა 60% ხელი სუფთა არ აქვს, გლობალური ინფექციის გავრცელების შანსი 79%-ით იზრდება. და თუ მგზავრების 30%-ს მაინც ექნება ხელი სუფთა, დაავადების გავრცელების შანსი 24%-ით მცირდება. მკვლევარების თქმით, ამ მიმართულებით ხალხის განათლება კორონავირუსის გავრცელების ფონზე კრიტიკულად მნიშვნელოვანია.